გამარჯობათ, მოგესალმებით. ეს არის future capture ისაა, ხო? პოინტი. თუ control პოინტი, რავი. მე capture პოინტი მეგონა თავიდან. კაი, ვასპი და დურად გინდა შენ სისწრაფე. დარვათ ხალხი, დარვათ. დღეს მე ვთამაშობ ორ ადამიანთან ერთად, ფხაკაძე 64-თან და სურვალ დადუსთან ერთად. გამარჯობა. და დღეს გამოვიდა ფხაკო მინამუსა და გამარჯობა თქვა. დღეს გამოვიდა, არა, დღეს არა, შეიძლება კაი ხნის წინ გამოვიდა ყოველ შემთხვევაში. დადუ, შენი კიტი როდის გამოვიდა? დღეს. დღეს გამოვიდა? უი, მორჩა, დაჟე 100 ავიღეთ. მე 13 შემხვდა ამასიდან. დადუ რან? ვა, ფხაკაძე 34 შეხვდა სავო. ყველაზე მეტი შეხვდა ჩვენგან. მოკლედ რა, რო ვთქვათ, ეს კიტი სახელი არ ვიცი, მე არც მინახავს, დადუ მითხრა. მოკლედ ეს კიტი არის შემდგარი Wasp M1-ისგან და Firebird M1-ისგან. ეხლა შეიძლება იფიქროთ, რომ გეყიდაო Wasp, მაგრამ Wasp-ი არ მომწონს. მე უფრო მძიმე ტანკები მომწონს. ასე რომ არ ვიყიდე მით უმეტეს და 19,000 იყიდა და მირჩევნია 12,000 დავაკლო და 7,000-ად M1-ზე ავიყვანოთ ჩემი Firebird-ი. ნაო, რა თქმა უნდა რა. რა თქმა უნდა მირჩევნია. არა, მე ამოვყირავდი და მაგიტო ვთქვი, რა თქმა უნდა. მე თვითონ მაინც გესვრი. ჰა, მოკვდი ეხლა. ე. ვა, ეს ფლაგი მარტო, პოინტი მე მეგონა მარტო მავიღე და თუ მე მარტო არ ყოფილ ვარ. ბიჭო, აი სულ რომ თავი მოვიკლა, სურვილად დადუ მაინც მასწრებს, თო. პოინტებს ვიღებ, რას არ ვაკეთებ. დადუნას, საღო. მაგარი გაძლიერებული აქვს ბიჭო ამას ისა. თუნდერი. ხო, ვაფშე დაგადეს. მეთქი ავაყირავებ მეთქი. და მეყირავდი. 10 კაცი თუ რა ეხლა დაგერხა. აუ, გადი ფხაკაძე რა, გადი რა. აუ, ბიჭო! რა ჯიგარია. მენა ნაგავია თო. მომკლა. ო, დაინახე ვინ? რამდენ ბევრი დაგაკელი ხო? ნახევარზე მეტი, ცოტა. ფუშენ. და მე მომკალი ხო? ხო, აბა რა ქეინდა. მე კიდე ცოცხალი ვარ რა მომკალი. აბა აი რა ფიზიკლის და. გავუზურები მე? შენ სად ხარ მითხარი ფხაკაძე? რევენჯზე მოვდივარ. აი რაღა ტუნელები რო არის, მან რო უნდა აუ, გავუზურები ვერ. არა, ზოგში ვერ გაეტევი მანდედან. მეც ცადე რამოდენიმე ჯერ. რას გავეტევი აბა. აი, ჩემი რა მხელა. ვერ აი რა. პირველ ადგილზე ვარ როგორც ყოველთვის. აბა რა და როგორც ყოველთვის. შენ რო სიმუსი ყავდეს ნახავდი ახლა. აბა. ტუნელში უნდა გამძვრალიყავი, აქ მე ძლივს ვეტევი. აუ, რატომ მოკლეს, არ და განარული ვიყავი. ერთი ნარი ყოველ შემთხვევაში მქონდა. ფაკაძე, რომელ რანკზე ხარ შენ? სამი ჩატეხილი ხაზი და ზემოდან გადაფარებული. შენც მაგაზე ხარ, ხო? ის გადავიდა უკვე ორი ჩატეხილი და ზევიდან ვარსკვლავზე. ფაკაძე. ე. საღოლ დადუ, ვერ დაგინახე, მაგრამ მივხვდი რომ მოკალი. Next level parkour. აუ, რიკოშეტი რა მაგრამ. რიკოშეტი რა მაგრა მომწონს, იცით? მოიცა, მისიები რეები მაქვს, 5 speedbox. აუ, ბიჭო, სადმე double იმას რა ქვია, double defense თუ დაინახავთ? მისია გაქვს? ხო. თან მეხუთეღა დამჩა. რამდენ კრისტალს გაძლევს? 150. მე 200 მაძლევს 5 speedbox-ში. Speedbox-ში 200, გუში მომცა 300 იმაზე რა ქვია. აუ, ეს განარულია. ადრე ხო კრისტალებზე ახებდნენ ერთმანეთი ხალხს. და ეხა კიდე speedbox-ებზე ოღონდ მისია შევახსენო. ეგ მისიები კაი რაღაც მოიგონეთ ძალიან. აი, 10 კრისტალი დავიჭირე. აბა რა. შენ დაიჭირე. ადრე რო დავიწყე ამის თამაში, ეგ მიხაროდა ხოლმე. ისი 10 კრისტალი რო ცვიოდა მთლიანობაში, რო ვთქვათ, ხშირად ცვიოდა. მე მაგ დროს არ ვთამაშობდი ვთქვათ შე. ხშირად ცვიოდა ხოლმე? ვერ მოესწრები მაგის სახებას. ხო, მაგრამ ხშირად ცვიოდა ხოლმე ათიანები? ათიანები? ხო. კი. რამდენი ცვიოდა? ე რო გახვიდოდი დაუშვათ შუაში რა, სადაც იყრებოდა ხოლმე ხშირად. ერთი კაკ მინიმუმ 3-4 ცალი ჩამოვარდნილი იყო ხოლმე სულ. ვა, აზე ვარ ანუ. ვიდეო ნანახი მაგდა მე. დიდი არაფერი არ რა არის. ფაკაძე გაგახმე? მივდიოდი ჩემთვის და რაღაც ხმა არის და სულ მოკიტულებული ადგილი. და გოლდი დაგეცა. გოლდი დაგეცა. დამეცა თავზე. აუ რა დომინაცია გვაქვს ნახე. ბიჭო, პოინტებია უცბად გამახსენდა. მეთქი ფლაგებზე ვთამაშობ და მეთქი რა იყო. რა ფლაგებს. ისე მისია მაქვს. მე პოინტების დაცვა მივასება ხოლმე ამ თამაში ვგიჟდები. Speed boost-ს ვერ ვხედავ ვერსად. მე კიდე იმას დაბრუნდებ ეს. მოდი აგაღებინო speed boost. აუ მიდი რა კაცო, დემეჯი მე ამაღებინე. აუ ვერ მოკვდა მოკლედ, ვაუ, მოკვდა. როგორც იქნა. და ნარსავი რა. აუ სიცოცხლე არის მაგრამ choose your ხო, ავიღე choose your side. ესეც კიდე ერთი speed boost-ი. ვასპებმა მოუკლეს მაგრამ. არა, კაროჩე, ორჯერ ამაყირებო ჩემი არმა ვა. აუ აქ რა ხდება? აი. რა მალე რჩება? მოვიგეთ ხო? არა, წააგე. 30 მართლა? აუ, კაი რა. რა დებილი მაპია, ხო არ გადავიდე სადმე სხვაგან. რავი, კაი, წამო სადმე გადავიდეთ, ჰა. გამარჯობათ, გიბრუნდებით, როგორც გითხარით, ის მაპი არ მოგვეწონა, ძალიან დამღლელი იყო ჯერ ეს ერთი. წინა გეიმპლეიშიც მე და დადუ როცა ვიყავით, ფორესტზე ვიყავით და გადავედით ამაზე. ეს რა გავაკეთეთ ეხა მე? ხო, ფხაკაძე დავინახე ერთი რო აიწია. ეს რასა ვერაფერს ვერ მიზავს. კამიკაძე. დადუ ალაჰ აკბარი და გავიწყდა. ალაჰუ აკბარ. ალაჰ აკბარ. ჭისი ალაჰუს ისე ამბობენ რომ უს ვერ გაიგებ. აბა მაინც მაგარი. ალაჰუ აკბარ. Double damage. აუ double defense თუ ნახავთ შემინახეთ რა. Defense-ი თუ damage? Defense. 150-ს მაძლევს, მაგრამ რავი, რაც უფრო მეტ დავაგროვებ, დადონატება უფრო ნაკლების მომიწევს. ჟმოტი და კრიჟანი არა ვარ, მაგრამ Total გადი. შენგა რა უნდა ვისწავლე, განარული დადის როჟა დღე და ღამე და. აუ ფხაკაძეს უკვე შეჩვეული ვარ, რომ ჩემ წინააღმდეგ გაახმე და სროლას ვაპირებდი. აი, ეცოდება ხალხი იმით, მარტო double damage-ით გავარ და რას უშვები როჟებს. ისინიც მაგას გიზავდნენ ჰორნეტით რო იყო ისე რო იცოდე. იმათი კილები ნახე ვაფშე არ არის, ორი კაცი უკვე გავიდა. აუ ჰორნეტი იმენასტრაფია და. ბაზაში რო ჩავხოცეთ. ერთივე სროლი და ხო იმენ ამათ ბაზაში ფესვები გავიდგათ. გავიდნენ ნახე იმენ 4. და ამასობაში აიტვირთა ჩემი ერთ-ერთი ვიდეო. ოპ. ესეც კნორჯიც გავა მალე. მაგრამ ვიღაცა ისა აფრიზით მოდის მიშველე. მოვკალი. ნახე გადაბულად წერია ჩემი სახელი. ჩადი. ეგ მიღწევაა. Nice. 10 წუთი დარჩა და 292-ია. აა, ცოტა დაჟე? აბა. დაჟე. და იმათთან 4 კაცი გასული. დადუ გახსოვს? აა, თქვენია. აა, თქვენი. შემოვიდა ვიღაცა მამოტი იმითი რა ქვია. რიკოშეტით როგორც მე. მამოტი რიკოშეტით შემოვიდა ვიღაცა. და ეს კიტი აქვს ამას? აუ ძალიან უაზრობა თამაში მიდის რა. მიდი ჰა ფლაგი მაინც აიღეთ. ვინ მაცდის? ვიკინგი მიდის წინ. ამას ისე მართლა ვიკინგი არ მიყიდია. M1 ტიტანის კიტი აქვს ჩემ. აუ დიდი რამე M1 მეც მყავს. ტიტანი? უი ხო დადუს M1 ტიტანი. მყავს ტიტანი. ო დონაციას აკეთებს იმას შვება რა ქვია. 30000 ქონდა და რაში დავხარჯოო? არა. ეს ერთ პლეიერებში დონაცია მოსულა? არა. ცუდი. კი. შეიძლება გზა? კაი, დაიკიდეთ ჰა და აი ამ მოსაწყენი თამაშით. რავი, ცოტანი არიან, ორნი კაცი არიან, მინდა დაგემშვიდობოთ და ბედნიერი დღე გისურვოთ.